ერთ წელი გავიდა. თითქმის. ნუ აკლებ, ხა თორე მე რეიტყვია რომ BMG-მ თუ არის. კითხვა მაქვს მაშინდელი გასამეორებელი. დაიწყე. მაშინ გახსოვთ ალბათ სუბსიდირებაზე ვიკამათებთ ეთერში და ეთერს ვიღო. დღეს რას ფიქრობთ, რა ხდება სამშენებლო დეველოპერულ ბაზარზე? ნუ მე ჩემს რჩევი სუბსიდირების მაგივრად სტიმულირებას ვეძახი ამ პროგრამას, ყველა შორის შედეგები რომ შევაჯამოთ, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროგრამა აღმოჩნდა. ამ პროგრამის ფარგლებში ბანკებმა დაახლოებით 800 მილიონი ლარის სესხები, იპოთეკური სესხები გასცეს შარშან და დაახლოებით მილიარდი ლარის ბინები გაიყიდა ბაზარზე და სწორედ ამ პროგრამამ მოგცა იმის საშუალება რომ შეგვენაჩუნებინა ბაზარზე ლიკვიდურობა და თავიდან აგვერიდებინა ფასების დრამატული ვარდნა. გადაარჩინა სექტორი? მე დავამატებ შეიცვლიდა აზრი შემიძლია აზრი, უფრო მეტად გეტყვით კაპიტალიზაციის, ბაზის კაპიტალიზაციის შენარჩუნებამ თავის მხრივ სამშენებლო სექტორი, ასე რომ ვთქვათ, გადაარჩინა იმ გაგებით, რომ შევინარჩუნეთ სამუშაო ადგილები და მინდა აღვნიშნო, რომ ეს პანდემიის პერიოდი სამშენებლო სექტორს ფაქტიურად არ განუცდია. მინდა აღვნიშნო, რომ სამუშაო ადგილები ნაწილობრივ დავიმატეთ კიდეც და ახალი პროექტები, რომელიც ამ პროგრამის გარეშე არ დაიწყებოდა, ის პროექტები დაიწყო და შესაბამისად რაღაც ნაწილი სამუშაო ადგილებიც გავაჩინეთ. მე ვფიქრობ, რომ ასეთი პროგრამები ზოგადად ვამბობ, ხომ, რაღაც შეზღუდული რაოდენობით მაგალითად ყოველწლიურად რომ გააკეთოს, ისა ქვეყანაში გააკეთეს, ცუდი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ მივცემთ საშუალებას მოსახლეობის რაღაც ფენას, რომ დამატებითი სტიმულირების ხელმისაწვდომი საცხოვრებელი გარემო შეიქმნა. საქართველოში დეველოპმენტი პასუხობს არსებულ მოთხოვნებს თუ მაინც მომხარებელს უწევს შეთავაზებიდან არჩევა. მე თქვენ შეიძლება ტოლობის ნიშანი დაინახოთ ამ მოცემულობას შორის, მაგრამ მინდა დაინახოთ სხვაობას. ნუ რასაკვირველი ხარ, რომ არ პასუხობდეს ესეთი დეველოპერი ბაზარზე ფიზიკურად ვერ იარსებებდა, ანუ ვერ გადარჩებოდა, ასე ვთქვათ. სერიოზული პროგრესი მოხდა ბოლო წლების განმავლობაში, როგორც პროდუქტის ხარისხის კუთხით, ასევე შეთავაზებების კუთხით. ეხლა ძალიან გავრცელდა მთელი თბილისის მასშტაბით ენერგოეფექტური მშენებლობები, რაც სერიოზულ დანაზოგს აძლევს ოჯახს კომუნალური გადასახადების კუთხით. ის დრო, როდესაც მომხმარებელს უწევდა არჩევა, რომ არჩევანი ბევრი არ იყო და უნდა აერჩია და ეს იყო ერთადერთი არჩევანი და მხოლოდ იმაზე ფიქრობდა, რომ დროულად მიიღო თავისი საცხოვრებელი, ხო და ეს კიდე ხო საერთოდ ეს ეხლა ბაზარი ბევრად უფრო განვითარებულია, ბევრად უფრო მეტი მოთამაშეა, ბევრად უფრო ხარისხობრივად უკეთესი პროდუქტი იქმნება და კონკურენციაც გარდა თქვენი სოციალური და საქმიანი სტატუსისა, რომელიც ისედაც ამძიმებს, თეთრი კვადრატი იქნება თუ რა ფერისაც გნებავთ, თქვენ პიროვნებებს და იმ პორტფელს, რომელიც თქვენ გაქვთ. დღეს ჩვენ ვესაუბრებით და ირაკლი გისმენ თეთრი კვადრატი შედარებით ახალი ბრენდია, დაახლოებით 1 წლის არის ეს ბრენდი, თუმცა მის უკან დგას ძალიან გამოცდილი გუნდი ჩვენი სახით, რომელსაც 11 წლიანი გამოცდილება აქვს ამ ბიზნესში და უამრავი მსგავსი პროექტი წარმატებით აქვს განხორციელებული. რას თავაზობს თეთრი კვადრატი? თეთრი კვადრატი არის საბოლოო ჯამში ის ნაყოფი იმ გამოცდილებისა, რაც ჩვენ დავაგროვეთ 11 წელი უძრავი ქონების, საცხოვრებელი უძრავი ქონების დეველოპმენტის კუთხით. ეს არის კლიენტზე მორგებული ძალიან მოქნილი ბრენდი, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა მოთხოვნებს, რომელიც სხვადასხვა კატეგორიის კლიენტ შეიძლება გააჩნდეს და რა თქმა უნდა ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობთ პირველ რიგში უძრავ ქონებაში, რაც არის ყველაზე მთავარი, ეს არის ლოკაცია. შესაბამისად, დღეს თეთრი კვადრატის ბრენდით ხორციელდება ერთი დიდი პროექტი, ეს არის საბურთალოზე, შარტავას ქუჩაზე, ყოფილი ოლიმპიური ვარსკვლავის მშენებლობის ბაზაზე და ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენ
ვასრულებთ ოლიმპიური ვარსკვლავის დაუსრულებელ მშენებლობას და შესაბამისად დაახლოებით 400 ოჯახს, რომელიც 2008 წლიდან მოყოლებული ელოდება ნანატ ანუ ყველაფერი ძალაში რჩება. კი, რასაკვირველია, ყველას ჩაბარდება ბინა იმ კონდიციაში, რასაც მან თავის დროზე ოლიმპიური ვარსკვლავი დაპირდა, მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ ვაშენებთ ცალკე ახალ towers, რომელიც თეთრი კვადრატის ბრენდით გაიყიდება და აქ იქნება გათვალისწინებული აი სწორედ ის გამოცდილება, რაც 11 წლის განმავლობაში დავაგროვეთ და აისახება იმ საბოლოო პროდუქტში, რომელსაც ჩვენი კლიენტები ნაზავი ძველის და ახალის. რა თქმა უნდა. და ჩვენ შეგვიძლია მოვერგოთ ნებისმიერი კლიენტის მოთხოვნებს და ბინა გავხადოთ ხელმისაწვდომი ნებისმიერი კატეგორიის მყიდველისთვის, იმიტომ რომ იქ არის როგორც დიდი ბინები, ასევე მცირე ბინები, არის საშუალება თეთრი კარკასით შეძენის, არის საშუალება სხვა კონდიციაში შეძენის, არის გადახდის ძალიან მოქნილი პირობები და მაგრამ ეს საცხოვრებელი იქნება და არა საოფისე თუ შერეული ირეკლი. ძირითადად არის საცხოვრებელი, თუმცა მცირე ნაწილი არის საოფისე ფაქტების და რა თქმა უნდა პირველ სართულზე ტრადიციულად განთავსებული იქნება კომერციული ფართები. მაქსიმალურად კომფორტს უქმნით ჩვენს კლიენტებს იმ გამოცდილებით, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ასევე ამ ყველაფრის უკან არსებობს სამშენებლო პროცესი, რომელიც სამშენებლო პროცესს მართავს BK Construction-ი. ეს არის კომპანია, რომელსაც 30 წლიანი გამოცდილება აქვს სამშენებლო პროცესების მართვის, წარმოების მე შემიძლია გითხრათ, რომ მილიონზე მეტი კვადრატის და 1-ზე მეტი მილიონი კვადრატი აქვს აშენებული. არა მარტო საქართველოში. არა მარტო საქართველოში და აქვს აშენებული როგორც საცხოვრებელი, ასევე სასტუმროები, სავაჭრო ცენტრები და ყველა ტიპის სამოქალაქო პროექტებში ვართ ასევე აქტიურად. და დღეს მიმდინარე პროექტებში ახლა ეს კონკრეტული პროექტი ერთი პროექტაგანია 12 სხვადასხვა პროექტის, რომელსაც ჩვენ ვასრულებთ და საერთო ჯამში სანამ გადაცემა დაიწყებოდა ჩვენ საუბრობდით რამდენ კვადრატს აშენებთ და სადღაც 9 მილიონ კვადრატს ვაშენებთ ახლა მიმდინარე და ეს გამოცდილება ჩვენს ორგანიზაციაში რაც ათეული წლების განმავლობაში დაგროვდა აი ამის გამოყენება ხდება ოლიმპიური ვარსკვლავის შენებლობის დროს. ერთი თემა არის მანდ კიდე, რომელზეც სხვა შორის ირაკლი დაანონსა ადრე წლების წინ, მაგრამ ჩვენთვის გამორჩეული საყვარელი თემა არის, რომელიც ეხება პროფესიულ სასწავლებელს, რომელიც დიდი ენთუზიაზმით იყო ადრე დაქოქილი. დღევანდელი სტატუსი მაინტერესებს, ერთი წლის თავზე სად არის და ჩვენ მოგახსენებთ, ჩვენ აი ეს პროექტი ჩვენთვის ერთ-ერთი საამაყო პროექტი არის და მოგიხსენებათ უკვე დღეის მდგომარეობით ჩვენ არსებული სამშენებლო კოლეჯით შევძელით 350 სპეციალისტის დატრეინინგება და მათი ინტეგრაცია სამშენებლო პროცესში. ანუ რეალურ დასაქმებაზე გვაქვს აქ საუბარი ინტეგრაციას როცა ვამბობთ, ანუ ეს ადამიანები იღებენ სამსახურს. ეს ადამიანები პირველ რიგში იღებენ პროფესიულ განათლებას. ჩვენ გვაქვს 11 სხვადასხვა სახის სპეციალიზირებული პროგრამები. ეს პროგრამები არის 6 თვიანი და პროგრამა შედგება ორი ნაწილისაგან. ერთი არის თეორიული სწავლება, რომელიც კოლეჯში მიდის, თავისი თეორიული სწავლებით, workshop ტრეინინგით და ასე შემდეგ და კიდევ არის სამი თვე პრაქტიკული სწავლება ჩვენ სამშენებლო მოედანზე, რომელიც დროსაც ჩვენ სტიპენდიებს ვუხდით ჩვენ სტუდენტებს და ეს სტიპენდიაც არ არის ანაზღაურებადია და არც ისე დაბალი არ არის 600 ლარს ვუხდით თვითონ სტიპენდიას და როდესაც ისინი იღებენ უკვე პროფესიულ განათლებას და ჩვენ ხედავთ რომ ისინი მზად არიან დამოუკიდებელი საწარმოო პროცესზე ამის შემდეგ ვიწყებთ მათ დასაქმებას BK Construction-ის სამშენებლო მოედნებში. ეს არის საკმაოდ კარგი პლატფორმა იმისათვის, ვისაც უნდა შეისწავლოს პროფესია, რომ მოვიდეს ჩვენთან, არ მარტო ისწავლოს, არამედ შემდეგ დასაქმდეს კიდევაც. მიიღოს სტიპენდია ეფსასნარი, ისწავლოს, მაგრამ ხო, უფასო არის სწავლა, ასე ვთქვათ, ეს არის ჩვენ სტიპენდიით არის სწავლა, ესე თვითონ სტუდენტი არ იხდის, მაგრამ ამ ხარჯებს წერს კომპანია და განაცხადებს. უფასო ლანჩი არ არის. უფასო არ არის. ესა მაგრამ ჩვენ ვაფინანსებთ. 350 რაც იყო თქვენმა ობიექტებმა გაიწოვა თუ რეალურად თელმა ბაზარმა ეს მაინტერესებს მე ანუ ეს ხო არ არის მარტო თქვენი პირადი ბაზრისთვის ამბობთ არა რა თქმა უნდა ვამზადებთ ბაზრისთვის და მინდა მოგახსენოთ რომ დიდი ნაწილი ჩვენთან დასაქმდა
თუმცა რაღაც მომენტის შემდეგ ჩვენ და გადადიან სხვა კონკურენციიდან და ყველაფერთან გამომდინარე. და მათ შორის ნაწილი საზოგადოებითაც წავიდა. საწარმო მიმართულებითაც იგეგმება სიახლეები. რამდენ შეგვიძლია დღეს ამაზე საუბარი და რას გულისხმობს ეს სამშენებლო მიმართულებაა, მაგრამ უფრო მეტი რომ მოგვიყვეთ. კი, მაგაზე მოგახსენებთ, რომ ახლა შოთა უფრო დეტალურად ისაუბრებს, ჩვენ სამშენებლო ბიზნესის კუთხით გადავწყვიტეთ ვერტიკალური ინტეგრაციის გაღრმავება და შარშან განვახორციელეთ ინვესტიცია თერმოსაიზოლაციო ბლოკის წარმოებაში, რომელიც, ქარხანა, რომელიც აშენდა უკვე და სატესტო რეჟიმში მუშაობს, ძალიან მალე გამოუშვებს უმაღლესი ხარისხის თერმოსაიზოლაციო სამშენებლო ბლოკს, რომელიც გამოყენებული იქნება როგორც ჩვენს მშენებლობებში, ასევე გაიყიდება ბაზარზეც. აქ ახლა ჩვენ ვაკვირდებით ბაზარს და ჩვენთვის მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ერთი, რომ ჩვენი პროდუქციის შექმნის პროცესში მნიშვნელოვან როლს ასრულებს როგორც იმპორტული, ასევე ადგილზე წარმოებული მასალები. და მიზანი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტად განვითარდეს სექტორი და ადგილობრივი წარმოება განავითაროთ, ის საშუალებაც გვაქვს ახლა, ხო, შეიძლება ჩვენ რა 100%-იანი ჩანაცვლება ვერ მოვახდინოთ, არც არის საჭირო, ეს არა ეკონომიურია, მაგრამ იმ ძირითადი მიმართულებებით, ხო, როგორიც არის არმატურის წარმოება, ბეტონი, სამშენებლო ბლოკი და ასე შემდეგ, აქ ასევე სხვადასხვა სალესი მასალები, აქ აუცილებელია, რომ ვერტიკალური ინტეგრაცია მოხდეს. ხო, ეხლა ამ ქარხანაში ჩვენ პარტნიორები გვყავს და მათთან ერთად ჩვენ ჩავატარეთ ბაზრის ანალიზი და გამომდინარე ქარხნის წარმოდობიდან დაახლოებით 180,000 კუბური მეტრი ბლოკის წარმოება შეუძლია, რაც საქართველოს ბაზრის 25%-ია. შესაბამისად, ამ ხელა მასშტაბზე არის საუბარი, მაშინ უკვე ღირს ინვესტიციის, ასეთი ტიპის ინვესტიციის განხორციელება და ინვესტიცია, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული იმპორტირებულ სამშენებლო მასალებზე, რომლის ფასიც იცვლება სავალუტო კურსთან გამომდინარე. წელს უკვე უნდა ვაოდოთ ბაზარზე ამ ჩანაცვლების ასახვას? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ივლისის თვეში უკვე დავიწყებთ ბაზრისთვის მიწოდებას. ეს არის ლილოს ტერიტორიაზე. ბაზრის გადახურებაზე ალაპარაკდნენ ბოლო დროს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მშენებლობა არის. თქვენი შეხედულება რა ელოდება, არა მხოლოდ თბილისს, ოღონდ მხოლოდ თბილისი არ ვკითხულობ, რა ელოდება საქართველოში სამშენებლო და დეველოპერულ სექტორს და რისთვის ხართ მზად სამომავლოდ? ბაზრის გადახურებას რაც შეეხება, ამაზე მე ჩემი პირადი მოსაზრება მაქვს, ძალიან ადრეა ბაზრის გადახურებაზე საუბარი იმ ქვეყანაში, სადაც უზარმაზარი ამორტიზირებული, ასე ვთქვათ, საცხოვრებელი ფონდია და მისი ჩანაცვლება. აქ ალბათ ამის მიზეზი არის ის, რომ აი ძველის ჩანაცვლება ყოველთვის უფრო მეტად პრობლემურია, ვიდრე ახალი ტერიტორიების ათვისება ხოლმე. ისედაც და ასედაც. მე ვარ ყოველთვის მომხრე იმისა, რომ საბაზრო პროცესებს მივანდოთ, ასე ვთქვათ, ეს ასე ვთქვათ და საბაზრო პროცესი იმდენად მძლავრია, რომ როდესაც ადამიანს ოჯახს უჩნდება იმის საშუალება, რომ ჩაანაცვლოს ძველი ახლით, ხო, ბუნებრივია თუ რაღაცა არარაციონალურად არ იქცევა და არარაციონალურ მოქცევაზე არ უნდა გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, აქცენტები, არ უნდა ვიფიქროთ არარაციონალურად მოიქცევა რომელიმე კლიენტი, რა თქმა უნდა ჩაანაცვლებს. მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დამოკიდებულია ეკონომიკური ზრდის ტემპზე, რაც საქართველოში ახლა ბოლო ციფრები რაც გამოვიდა, ნახეთ ապრილის მონაცემები, საკმაოდ ოპტიმისტურად, ძალიან ოპტიმისტური განწყობის საფუძველს იძლევა. აქ უბრალოდ ცოტა სიფრთხილე არის ინფლაციის თვალსაზრისით ინფლაცია გლობალური პრობლემა ხდება. დავეთანხმები შოთას, რომ ინფლაციური ტენდენციები არის გასაკონტროლებელი, რომ ბაზარზე არ მოხდეს ფასების ზრდა. მე ვფიქრობ, რომ 20-21 საკმაოდ საინტერესო წელი იქნება. წლის ბოლოს ალბათ ტურიზმიც გარკვეული დონით დაგვიბრუნდება და 20-22-დან ალბათ უნდა ველოდოთ მის სრულ აღდგენას. რაც დამატებით აისახება დადებითად და ეხლა რო შევხედოთ მაგალითად გადმორიცხვეს ფულაგზავნილებს უცხოეთიდან, სასწაული ზრდა არის, ხო? 2019 წელსაც კი გადაუსწრო. ზოგადად რემიტენსების მთელი პერიოდი პანდემიური ძალიან მადლიერი ვიყავი, ანუ ვარდნა ისეთი რამდენი ფაქტორი მოქმედებდა მათ. ხო, ეხლა ესეც მიუთითებს იმაზე, რომ განწყობა მომხმარებელში, ასე ვთქვათ, consumer confidence-ი დაბრუნებულია. როგორც აღნიშნეთ, თხილი ოპტიმიზმი აქვს ამ მიმართულებით და ამის
მოლოდინს მაძლევს ის, რომ მოლოდინი მაქვს იმისთვის, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ ვაქცინაციის პროცესი უფრო აქტიური და უფრო მასშტაბური გახდება. მეორე მხრივ ვიმედოვნებ, რომ უფრო მეტი გახსნილობა იქნება ზაფხულზე, ქვეყანა უფრო გაიხსნება, რაც უფრო მეტ ეკონომიკურ შესაძლებლობებს შექმნის და ეს ყველაფერი ერთად აღებული იმის პირობებში, რომ 20 ასეთი ჩაკეტილი პერიოდი გავიარეთ, მნიშვნელოვანი ეფექტი უნდა მოგვცეს წლის ბოლომდე ეკონომიკის დის თვალსაზრისით და გვაჩნია, რომ ჩვენი ბიზნესისთვის კარგი ზურგის ქარი ხრის ახლა, რომ კარგად დავხუროთ ოცნებაში. ზურგის ქარი გისურვებთ ყველას. და თქვენს რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. არა იმ დათქმებით, რაც შოთამ თქვენ მაინც იქავა. თავი ქარმა არ უნდა წაგვიყოს, ახლა უნდა ვიყოთ მხარი. კარმა მადლობა. კონფიდენციალურს გავანებთ CPA-ში აი რა შედის რა როგორც ეს flat tax rate